Hat es da auch vegan Burgs? Und was da testen wir, die Soße da? Ich schätze, aber der wird nicht so falsch. Wie ist es? Ich habe nicht. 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 Ich habe Kommunistori მსოფლიო ომი გააგრძელა ლენინ მერვე მეათემ ამხანაგმა გორბაჩოვმა. რამდენიმე საათის და წუთის შემდეგ ომი გააგრძელა ბუნებაში არაღიარებული სახელმწიფოს რფს პირველმა პრეზიდენტმა ამხანაგმა ელცინმა. ეს განმეორება იმ ვერაგობის, რაც კაიზერის გერმანიამ დააწყებინა პროლეტარ ბროდიაგა ულიანოვ ლენინს კომუნისტური ომის სიტყვებით: და ზდრავსტვიეთ პირავაია სოციალისტიჩესკაია რევოლუცია. ამას საშინელება მოყვა პლანეტის მასშტაბით. ლენინისა და ათათურქის ბანდებმა 21 წელს თებერვალ-მარტში მოსწრეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. დაანაკუწეს, დაანაჭეს, დაანაწევრეს და მოკავშირეებმა მიიტაცეს ტერიტორიები: სსრ აზერბაიჯანმა, სსრ სომხეთმა, თურქეთმა მესამედი და თავისთავად რუსეთის ფედერაციამ დიდი უდუფა. ყველაზე ტრაგიკული გახლავთ ის, რომ ცნობიერება დაქვეითებული ქართველები ქართველობისგან სრულიად განკვეთილნი მოუძღოდნენ სწორედ ამ ომს. 21-ე საუკუნე. ხოლო 22 დეკემბერს რუსთაველიზე ჩამომწყრდნენ მკვლელები ქართველი ერის გენოციდის მედროშეები. თრუ ქართველები. ია, ვინ შეიარაღა, რა თქმა უნდა, მოსკოვმა. შევარდაძემ და მისმა ბანდამ და შეიქმნა დე ფაქტო კვარტეტი: შევარდაძე, სიგუა, ტიტოვანი და ასე შემდეგ. საქართველო დღეს ტრაგიკულ მდგომარეობაშია. არის თუ არა გამოსავალი? მე 50 წელია ზვიადის და მერამის ხელმძღვანელობით და კიდევ ჩემი მასწავლებლების ხელმძღვანელობით მუშაობ ამ საკითხზე და გავფეთავ და განმარტავ ქართველობას თქვენს წინაშე, რა არის ის. ქართველობა იბერიელობის განხორციელებაა ქრისტეს და შესაბამისად ქრისტესგან განუკეცად, ვინც განაგებს ნებისმიერის ფიზიკურ გონებრივ სულიერ ზღვრებს. იბერიულ კავკასიური რასა დღეს ყველაზე დაბალი რიცხვით მილიარდი ვარ. ხო, და რა თქმა უნდა, მილიარდიანი რასის დაჩოქება ადვილი არ გახლავთ და ამ მილიარდიანი რასის თავში დგავართ წარმართულ ქართულენოვანი ქართველები. სწორედ ესენა უნდა იქნეს აღდგენილი. უპირველეს ყოვლისა, დაწუნებული და შეგინებული ენა და ბევრს თავს ნუსეს დურავინ, ვინც არ იცის წარმართული ქართული ენა, ის შორს არის ქართველობისაგან. მადლობთ მოსმენისთვის.